წინააღმდეგობის დაწერას. არც მინახავს. მე არ მინახავს კონკრეტულად. დავბრუნდები იმას, რომ აი გადამიარეს რამდენჯერმე და ავნიშნე მაგალითად პოლიციელების გარემოცვაში ვიყავი და აი აქედან რაღაც 3-4, მაქსიმუმ 5 წუთში მოხვდი ჯიშკართან და არ ვიცი ეხლა ექსპერტიზაც კი არის, არსებობს ექსპერტიზის დასკვნაც, რომ მე მხარე გაზიანებული მაქვს. მქონდა. არ ვიცი. ყოველ შემთხვევაში მომხსენებ და მარცხენა მხრიდან და მკლავიდან. რამდენად ძლიერი შეიძლება ყოფილიყო ეს დარტყმა, თქვენ განსაზღვრეთ, იმიტომ რომ თქვენ უკეთესად იცით რა ფილინგով არის ვთქვათ, თუ ეს იყო მართლა. კი, ვიცი ნამდვილად. ფიზიკურ ფილინგზე ვსაუბრობ. კი ბატონო. უბრალოდ, რადგანაც მართლა მინდა გავიმეორე ის, რომ რადგანაც ფიცის ქვეშ საუბრობ. დიახ. ამიტომ გავიმეორებ ამ კითხვას, იმიტომ რომ პასუხი მოვისმინე ბევრჯერ. და სიმართლე გითხრათ, გული დამწყდა, იმიტომ რომ მე კიდევ ერთხელ ვამბობ, მე ჩემს მთაზე ერთხელ პასუხს უკვე მეყავს მეგობრობ და ჩავთვალე, რომ თქვენ შეგეგებთ იგივე დეტალს. მეც. მაგრამ ვიდეოკადრები არ არსებობს იმ დანაშაულის, თქვენს მიმართ ჩარენილი დანაშაულის, რომელთანაც მე ვარ კავშირში, როცა დაკავებულს ბელა ბასილაძის ოთახში რამდენჯერმე შემოვარდით, მაგინდეთ, მაფრთხეთ, თქვენს თანამშრომელს ცვია ჩოგაძეს, აი წლის მოწოდება უკრძალეთ, შემდეგ აი არის ანუ ამაზე ხო ბატონო გეკითხებათ. დიახ, გეკითხებით და გავიგე, გავხსნა პასუხს. კარის რუბლონზე, აი ვთქვათ, ოთახში ვინც იყო, მე მგონი ერთ-ერთი ანა მახარაძე იყო კიდე, შემდეგ ეს თქვენ თანამშრომლების შეთანხმებიო ვერ მიყვარს ყოფილი იყო, ანუ გამომკეთე მათი ვინაობა. ანუ თვითმფრინველები ყავს ამ ფაქტს, მაგრამ მაშინ როცა თანამშრომელი, აი ვთქვათ, წლის მიწოდებას ვერ ბედავს, როცა თქვენ უბრძანებთ, რის შემდეგ ჩვენების მიცემასაც ვერ შეგებთ, ხო? და ზურგზე კარებში ჩამდგარი, აი დერეფანში მყოფებისთვის და ოთახში მყოფებს აუკრძალეთ ჩემი საფეხბურთო დაყვანაც კი. ამ არასწორი სტრატეგიით მხოლოდ და მხოლოდ ირაკლი დგებუაძის ანტიპიარი მიდის და ირაკლი დგებუაძე პიარზე ნაკლებად ნერვიულობს. პროფესია მას ისეთი არ მადარდებს. ეხლა ტელევიზორში მე ლოყა წითელს მაჩვენებენ თუ არა. და თქვენი სამართლებრივი, თქვენი განთავისუფლებისთვის ეს სტრატეგია არ მუშაობს. და არსებობს რაღაცა მარტივი ქმედებები იმისათვის, რომ თქვენ შეძლოთ, პასუხი აგოთ იმ კონკრეტული საქციელისთვის ისე, რომ 4-დან 7 წლამდე არ იზრდეთ საპყრობილეში. ეს არის ჩემი გულწრფელი პასუხი.